კონდა შეხვედრა არასრულწლოვანთა შეავარდებულებთან, რომლის ფარგლებშიც მოვისმენთ მათი საჭიროებები და ბუნებრივია უმოკლეს ვადაში იქნება დაკმაყოფილებული თითოეული მათგანი. ასევე მიულოცეთ ჩვენს არასრულწლოვანთა შეავარდებულებს ახალი წელი უსურვოთ ყოველივე საუკეთესო და იუსტიციის სამინისტროს სახელით გადავეცით ახალი წლისათვის განკუთვნილი საჩუქრები და იმედი მაქვს რომ ჩვენ ერთობლივად იმ დიალოგით რომელიც არსებობს სპეციალურ პენტენციურ სამსახურსა და არასრულწლოვანთა შეავარდებულებს შორის ძალიან მალე მივახწევთ იმ მიზანს რომელიც გულისხმობს მათ რესოციალიზაციას და საკუთარ ოჯახებში მშვიდობიანად დაბრუნებას. კარგი იყო რომ მოვიდეს დღეს ჩვენთან სტუმრები, მოგვისმინეს, მოგვიტანეს საჩუქრები, ბევრი საჩუქრები და მინდა ყველას მოგილოცოთ ახალი წელი.